Მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს მოყვარულებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სამი სახეობის დასტა. ტრიული ტარო, რომელიც გვეტყვის პერიოდებს, თუ რამდენად ახლოს არის ესა თუ ის სიტუაცია. Da, ramdenat shors aris tkvengan esa tu is situatsia. Ra situatsiashi imqopebit. Rogorc asistenti damkhmare, ezet Taro Rider Waite egot chveulebrivi dasta, klassikuri dasta da tsavakhmart am qvelapers oshodzen taros. Rogori energetika ikneba teli tvis ganmolobashi saubari gvekneba iamris tvesze. Nakhvt davitskvt. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება ისეთ ინფორმაცია გაჟღერდეს, რომელიც ძალიან გამოგადგებათ, ძალიან თქვენ წაგადგებათ და შეიძლება რაღაც მომენტში ისიც კითხვათ, რომ აი იმ დღეს, იმ ტაროს გაშლის დროს ეს ინფორმაცია რო გაჟღერდა, აი ზუსტად ისე მოხდა. Შეიძლება ასეთი მომენტიც დადგეს. Აბა ვნახოთ და ეს ინფორმაცია იქნება თქვენთვის გამაფრთხილებელი, წინას არ გეცოდინებათ უკვე, რა შეიძლება მოხდეს, როგორ შეიძლება მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. აი ესე გვეხმარება ჩვენ ტარო. ნახოთ ახლა ამას აქეთ დავდებ. აი ესეთნაირად რომ არ შეგვიშალოს ხელი. აი ესე. ნახოთ როგორ ხედავს იამრის თვეს თქვენთან მიმართებაში. Როგორ ხედავს ტარო თქვენთან მიმართებაში იანვრის თვეს და თქვენ იანვართან მიმართებაში, ხო? ენერგეტიკული თვალსაზრისით ამისთვის უნდა შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს, რომელიც ძალიან ზუსტად გვეტყვის აი ამ ენერგიებთან დაკავშირებით, თუ რა განწყობა იქნება, როგორი ენერგეტიკული ველი იქნება და ამ ველზე თქვენ. ნახოთ აბა როგორი ენერგეტიკული, ენერგოინფორმაციული ველი იქნება მთელი თვის განმავლობაში. შევხედოთ აბა. შევხედოთ აბა, თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ მიყვეთ დინებას. შეუწინააღმდეგებლად. იმიტომ რომ ამ დინებას ნახეთ, ვახ, როგორი ის გამოვიდა. Ნახეთ, ორი არკანი გამოვიდა. იანვრის თვეში შეგიძლიათ უშიშრად იმოქმედოთ, გადადგათ ნაბიჯები. ერთიც და მეორეც თავისუფალ სტილში, ასე ვთქვათ, ცურვა და ფრენა. Შეგიძლიათ მიყვეთ ცხოვრებისეულ დინებას და სამყარო თქვენ დაგეხმარებათ, რომ აი ასე შეუწინააღმდეგებლად თქვენ გაგიყვანთ მეორე ნაპირზე და ეს იქნება როგორი. Ნახოთ, აბა შევეკითხოთ და ეს იქნება როგორი, სადაც თქვენ მიგიყვანთ აი ეს სიტუაცია. მთავარია თქვენ დაიხსნათ წარსულს. წარსულზე ნუ ხართ ჩაფხაუჭებული, აი ეს ფიქრები, როგორ ზოგადად ყველას აწუხებს ეს წარსულზე ჩაფხაუჭებული ფიქრები, სულ წარსულზე ფიქრი. Რაც უკვე მოხდა, რაღაცას ვფიქრობთ მასზე, ხო? Რაც მოხდა, ის ინფორმაცია გადაამუშავეთ, როგორც ხორცაკებ მანქანაში ვამუშავებთ ხოლმე ხორცს და იმით ვამზადებთ შემდეგ სხვადასხვა კერძებს. აი ასე თქვენ, ასე უნდა გაუშვათ უსარგებლო რაღაცეები წარსულში და სასარგებლო დაიტოვოთ, როგორც თქვენთვის გამოცდილება. ნახოთ ახლა მე მაინტერესებს სამყაროს მიყავხართ აი რაღაცა ინერციით კი არა და რაღაცა თავის დინებით, ხო, თვით დინებით უნდა ასე გეუბნებათ ტარო ყოველ შემთხვევაში. თვით დინებით უნდა მიყვეთ სამყაროს და რას გთავაზობთ სამყარო? სამყარო გთავაზობთ, ნახეთ, სულის სიმშვიდე, რომელიც ამავე დროს იქნება სულის და ხორცის მაკურნებელი, კურნება სულის და სხეულის. ანუ რისი თქმა მინდა, სიმშვიდე, არა აგრესიას, არა შფოთვას, არა შურისძიებას, არა ბოღმას და თქვენ განიკურნებით და გასუფთავდება
თქვენი ენერგო ინფორმაციული ველი და ენერგო ინფორმაციული ველი როცა გასუფთავდება გაიხსნება კარები როგორც წარმატება კარიერაში პირად ურთიერთობაში ჯანმრთელობის თვალსაზრისით და ყველანაირად შვიდივე ძირითადი ენერგეტიკული არხი გაჯანსაღდება გაჯანმრთელდება და კოსმიური ენერგიები მთელი დატვირთვით შემოვა თქვენში იანვრის თვეში გაითვალისწინეთ რომ არასასურველი ინფორმაცია შეიძლება დაატრიალოს ადამიანმა მიუხედავად იმისა რომ თქვენ თვით დინებით ტიბატონო თვით დინებით თვით დინებას მიყევით რომ საშიშროება არაფერი არ გეხებათ მაგრამ ნახეთ რა ხდება წალქვეშა დინება როგორც ყოველთვის მაინც არსებობს და აქ იქნება გამოჩენა კონკრეტული პიროვნების ან რაღაცა კონკრეტული სიტუაციის რომელიც ეცდება თქვენი სიმშვიდის დარღვევას. აბა შევხედოთ ახლა შემდეგ რა ხდება იანვრის თვეში. თქვენ აი ეს სიტუაცია დაგანახებთ რაღაც ახალს და ეცეთ რა არის სანამ ცოცხლები ვართ სწავლობთ სიბერემდე სწავლა ხო? სულ სწავლობთ, იმიტომ რომ სიტუაციებიც იცვლება, სიტუაციები სხვადასხვანაირად გვასწავლიან ცხოვრებას და ეს განსაცდელები და გამოცდები, სამყაროს მიერი გამოცდები სხვადასხვანაირია და შესაბამისად ჩვენი ხედვაც, თვალთა ხედვაც იცვლება და ვითარდება, მენტალურად ვითარდებით, ხო? აი აქ ჩანს ნახეთ თქვენი ახალი ხედვა. ახალი ხედვა თქვენ რომელსაც აი ნახეთ აქ ხო ხედავთ ნახეთ, როცა ადამიანი ფეხზე დგება, მე მგონი ამჩნევთ ხო ნახეთ მკრთალად. კრთალად ადამიანი რომელიც სულ რაღაც ეს ეს არის ფეხზე დგება და ადგება და დაინახავთ თქვენს თვალწინ ძალიან ბევრ რამეს შეამჩნევთ იცით ძალიან ბევრ რამეს დაინახავთ აი ეს თქვენი განსაცდელები ეს თქვენი გამოცდილებები სამყაროს მიერ გამოცდილებები ძალიან ბევრ რამეს დაგანახებთ აი ძალიან ნათლად დაინახავთ ამას ყველაფერს რაც არ უნდა მტკივნეული იყოს თქვენ დაინახავთ ამას ყველაფერს და ჯობს რომ დაინახოთ რა თქმა უნდა რეალურად ხედავთ ამ ყველაფერს ვიდრე სიცრუეში ცხოვრობდეთ ესე არ არის ვნახოთ შემდეგ ვნახოთ აბა რა ხდება იანვრის თვეში თქვენ და იღვალი და კიდევ ერთი არკანი ამოვიდა რომელიც კიდევ და კიდევ მიანიშნებს იმაზე რომ სამყარო თქვენს მხარეს არის იანვრის თვეში თავიდან ბოლომდე თქვენს მხარეს არის აი ესეთნაირად ხელის გულზე მოფრთხილებით გადაგიყვანთ. იანვრის თვეს ასე ხედავს. რაღაცა სიტუაცია არის, რაღაცა სიტუაცია, აქ ჩანს სიტუაცია ან ადამიანი, რომელიც, ასე ვთქვათ, გველურ დიპლომატიას ეცდება რომ გაატაროს თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ეს არაფერი არ გამოუვა. არ გამოუვა, იმიტომ რომ თქვენ უკვე დაბრძანებული ხართ, უკვე გაძლიერებული ხართ, უკვე მიღებული გაქვთ ეს გამოცდილება. აი ამ არკანის საფუძველზე ვამბობ ამას. და თქვენთან არის სამყარო. თქვენთან არის სამყარო, გაქვთ პერსპექტივა, გაქვთ შანსები, რომ რაღაც სურვილები აისრულოთ. შეიძლება იანვრის თვეში არა, მაგრამ ამისი მინიშნებები და ნიშნები იანვრის თვეში უკვე გამოჩნდება. ეს შეეხება როგორც პირად საკითხებს, ასევე კარიერულ წარმატებას. ჯანმრთელობასაც და ყველაფერს რაც ჩაფიქრებული გაქვთ თქვენ ზოგადად აი ამ წელიწადს. კარგით, მოდით ახლა გადავხედოთ ჩვენ ძრილ ტაროსაც შევეკითხოთ, რას გვეუბნება აბა. რა გამოწვევები ჩანს იანვრის თვეში თქვენთვის? რა გამოწვევები ჩანს, რისთვის უნდა იყოთ მზად? აი ესე დავატრიალოთ, იმიტომ რომ წრიულ ტაროს უხდება ესე ისეთნაირად დატრიალება, იმიტომ რომ სხვადასხვა პოზიციაში შეიძლება დადგეს არკანი. მარჯვნივ იყოს გადატრიალებული, ეს ნიშნავს მომავალს, მარცხნივ ეს ნიშნავს წარსულს და ასე შემდეგ. მარჯვნივ ქვემოთ, მარჯვენა ქვემოთა კუთხე ეს ნიშნავს გამოწვევები თუ რასაც მიგანიშნებთ სამყარო როგორც უნდა მოიქცეთ მარცხნივ ქვედა კუთხე მიანიშნებს იმაზე რომ წყალქვეშა დინებები რაც უნდა გაითვალისწინოთ აბა ვნახოთ რა ინფორმაციას გაძლევთ თქვენ წრიული ტარო იანვრის თვესთან დაკავშირებით
ხარ ნახოთ, ესე იგი, იანვრის თვეს ზოგადად როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში? რა მოდის თქვენკენ? თქვენკენ მოდის, აი ნახეთ, ესევე გაჩვენებთ როგორც არის, აი თქვენკენ მოდის მარჯვნივარი გადახრილი. ჩემთვის მარჯვნივარი გადახრილი და თქვენთან როგორ ჩანს, არ ვიცი. მოკლედ, ახალი ურთიერთობა შეიძლება ძველი ურთიერთობა, მაგრამ ინერციით გადმოდის ამ ახალ წელსაც. მოკლედ, არის გასარკვევი. მომავალში ჩანს, მომავლიდან მოდის რაღაც, აი ეს ურთიერთობის გარკვევა და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ამ არკანზე ჩანს, რომ რაღაც დისტანცია თქვენ შორის. ორივე სურვილია, მაგრამ უშლის ხელს რაღაც. თავარანგელოზის ფარველობის ქვეშ იმყოფებით. მამაკაცის სურვილი ჩანს აქ სასწაული თქვენთვის. თქვენ მანიპულაციას ახდენთ მისასიცით, აი ძალიან მოსწონხართ და რაღაც, აი თქვენ სუნსაც კი გრძნობს რაღაც, აი დისტანციაზე თქვენს ფიქრებს გრძნობს, ფიქრებს და თქვენს განწყობას გრძნობს. მოკლედ, უნდი ხართ ამ პიროვნებას. აბა ნახოთ, პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ ისევ, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა და რა გამოწვევებია თქვენთვის ამ ურთიერთობაში. რატომ არის გაჩერებული ეს ურთიერთობა? ნახეთ რა ხდება. აი რაღაც ჩანს, რომ გაჩერებულია, რაღაცა სტაგნაცია, ძალიან დიდი უმოქმედობა ჩანს, რაღაცა გამოსავალი არ ჩანს, გზები, გამოსავალი, სურვილი იყოს და ყველაფერს ეშველება. ნახოთ გამოწვევები ამ ურთიერთობაში. გამოწვევები. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. კვერთხების დედოფალი ეს თქვენ ხართ. Ну, ხვდებით ალბათ უკვე, რომ ეს იშლება ქალბატონისთვის, ეს და ვიდეო გაშლა ეხება ქალბატონებს. აქ ჩანს კვერთხების დედოფალი. თქვენზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული. ეს ურთიერთობა გაგრძელდება თუ შეწყდება? და რა განვითარება ექნება საერთოდ? თქვენ ამ პიროვნებას მართავთ დისტანციურად, თქვენი ფიქრებით, თქვენი ტელეპათიური, აი ენერგოინფორმაციული გამოსხივებებით მასზე მოქმედებთ. ნახოთ ის ამ დროს რა შვება. აბა შევეკითხოთ რა შვება ამ დროს. ეს ადამიანი ვერაფერს ვერ აკეთებს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, აი პარალიზებული კი არა და პარალიზებული ცოტა ისე ავადმყოფობასთან არ დაკავშირებული. აი ვერაფერს ვერ აკეთებს, თქვენზე ფიქრობს მხოლოდ. და ცოტა არ იყოს არასერიოზულად მეჩვენება, აი ასეთი ძალიან გაფანატება თქვენი მისი მხრიდან. თქვენ მოგწონთ ეს? თქვენ სიამოვნებას გვგრით მისი ეს მდგომარეობა? კმაყოფილი ხართ? აბა ვნახოთ თქვენი კმაყოფილება როგორ ჩანს მისი ამ მდგომარეობით. თქვენი კმაყოფილება. თქვენ თამაშობთ ამ ურთიერთობაში, იცით რომ ის ვერ გავა თქვენი ურთიერთობიდან. ნახეთ, აი ეს რომ ასე ყოფილიყო, მაშინ ვიტყოდი რომ გადის, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ამოტრიალებული. ეს ადამიანი უძლურია რომ გავიდეს ამ ურთიერთობიდან, უძლური. თუმცა ხანდახან ფიქრობს რომ უნდა გავიდეს, იმიტომ რომ ცოტა რაღაც დაიღალა კიდევაც. ძალიან გაგვიგზელდა, იცით, ამ პირად ურთიერთობაზე საუბარ და ვსაუბრობ იანვრის თვეზე და პირად ურთიერთობაზე. ითხოვს და ითხოვს ინფორმაცია ამოსვლას, ითხოვს და ითხოვს. და აბა ზოგადად ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას იანვრის თვეში. ჩანს მისი ნაბიჯები ჩანს და სხვათაშორის მე ვერ ვიტყვი რომ თქვენ არ გინდათ რომ ის დაბრუნდეს. მე ვიტყვი რომ თქვენ გინდათ რომ ის დაბრუნდეს. უბრალოდ თქვენ მის ნერვებზე თამაშობთ. იცით რა არის, თქვენ თითქოს გინდათ რომ ეს ურთიერთობა საინტერესო გახდეს და იძულებული გახადათ რომ ის იმან გადმოდგას ნაბიჯები, ხო? აი ეს გამოძრავებთ თქვენ.
Ratum chiar tăcete tip ativ măcuare, dar ratum găc zurgișec ceulit azris gen. Nu ik ce vita se ho, așe ili ba demenis manipulația. Rațarune samagerus gadahta gindodet, rațarune misi dabrune ba gindodet, arasode samagerus gadahta ziari picrot, es celentudi tonia. Vnahotaba, am pirone biznabi gebiceans. Tumsa, urtirtuba și dabrune baze, cotare os uganihevs. Uganihevs, usurs, zalien, zalien surs, zalien udam urtirtuba și dabrune ba. Magrem ragazis gamo uganihevs. Da, ეს არის სავარაუდოდ თქვენს გამო. Მოდით ახლა შევეკითხოთ. Კარგით, პირად ურთიერთობას თავი დავანებოთ, დანარჩენს უკვე თქვენ თვითონაც მიხვდებით, როგორ გამვითარდება მოვლენები. Კარიერული მდგომარეობა, კარიერული წარმატება იანვრის თვეში როგორ ხედავს? Და are rolul de armată, barogor, heda, si am rispășit, când am imarte bași. Nahot ce vhedot. Ara, ce rușo sunt aruse, vechit hot, rogor, heda, si am rispășit. Rogor, velze, harta, bav, nahot, armată, puli, tot armată, beli, armată, beli, ce n-argunda, modit, rom, etc. Concentrare, bav, mă vahti, nu, tu pruți armată, bulu, baze, upro. Ganvim șalot, a ieserom, ce-n viclebit, armat e bolebi. Da, se tot ar fi picrut, armat e bolebaze, armat e bolebaze, ce-n isacmia, hoesia. Vi picrut, armat e bolebaze. Vom nahot, rogor hedas, ian ristvis, energo informațiul vels, allasas asutquat, rogor hedas, ce-n picrut, rogor gamohvidet, nu ragața, ragața, stagnații, dan, picrut. Imediaris ratkma unda, akaris armolik artie tsamovida titkos gaptkhileba ragza shetsoma dagishviat finansebtan dakavshirebit da karierasan dakavshirebit. Nabam nakhot, magram es qvelaperi midis tsarsulshi, gadadis tsarsulshi da bam nakhot, rogor khedavs ianvris tves, rogorts ai am tslis pirvel tves. Didi transformatsia. Ragatsa mtavrdeba da ragatsa itseba. Raiceba, nahot. Cariera, business, finanțări. Tkveni intensiuri, activoba. Ragața asta, dacă au și rebit, șans, compromisii, titkos, ahal, sakmesi, treft, titkos, zogorhte, baicit. Analizit, ola persta, egoebit situația, nu, rați oi o ambopt, tkven sau se unebit, rați oi oda. Ola perihom armtaur de baho, ari ragața e virații, e baho, ratkmaunda, tkvens kheltaris, tkveni momavali, hvalindeli dghe, da tkvenziam tliana damokidebuli, chven khom, chveni tskhorebis kino rezisorebi var, chven kide msakhiobebi. Aba vnakhot, kompromisze tsasvla. Kompromisi qovveltvis autsilebelia. Unda gantavisuptet pativmoqvareobisagan, unda gantavisuptet ragatsas vigatsaze sibratsiskan, shuriziebisgan, bogmisgan, es tken ketavt. Tkens momavals ketavs es shuriziba, bogma, ai ragatsa samagiros gadakhta. Ganimshvalet ra, pozitivurat ganimshvalet da kompromisit ganimshvalet. Tkven uzarmazari shesadzleboba gakvt. Rom xelakhla daiqot ragatsa kargi sakme uzarmazar potentsiali gaqtvena misi. Kargit, ase dainakha oshozen taro. Modit ekhla shevekitkhot, rogor khedavs tsreuli taro tkvens kariera biznes finansebs. Am tslis kariera biznesi finansebi. Corhedas, nerviul baromiric gadis, vigatsis, vigatsam shegikmnates sa nerviulo situatsia, ragatsa situatsia, romelmas didi energiebits agartvat, da es qvelaperi midis tsarsulshi, martskhniv. Agretve chans khtis parveloba, nakhet khtis shetsevna chans, uzarmazari. Tken unda dafikvtet am qvelaperze, rats mokhda.
Nahet the chan hart to canoe good gads lirable the gamar trebuli. Ian rist veshit, quen amas ido prometat ikers not, quen hat gads lirable. Isarip irveli arganit aroshi, da nishnaus adamians romel sakutaritavis salibis imediacus, the certo de setaris, trenunda conde, treni sakutaris imedi, il sakutaritavis imediho, imidorum, trenveshe goods lira. Sfaveram vedag vehmareba, imashi risigageteba, trenche goods lira. Ayak chan hart to can. Adamiani romansats acts uzarmazari potentiali, romansats acts agas is bergetebi, rom muishvelios, torebashi, da, I berzeuk et satios. Berzeuk esas, gonireba, chua goneba, logica, diplomatia, gamut stileba, esas quens held valaperi. Da, I midaro es ianurist fis es oriargani, gadairet. Da scrine ta shei nahet. Da scrine ta shei nahet. Isurut nahot. Imushaweps es argani. Fenchuis principit. Es sadgats mikujuli programma. Imushaweps. Kentar mi martebashi. Ianurist twesan dagavshi repit. Shemdegi. Shemdegi tema. Esaris jamteluba. Jamtelubi sakhet. Modits nahot. Oshozentaros quithot. Logor cheda, când jamtelul este asasrizit. Viza ți-a interesat jamtelul, pamatuis. Ehla, este informația, razat me geogne, vite razat gazul de tarar, iau cel belirom, e tadamien ze asolde, e tadamien ze rezonirde. Și el va vegața e nișnos pirati urtir tobis informația, vegața carierului, vegața jamtelul este romet, ai hlagaș gerdeba. Logor palasaze impopebit, când jamtelul este asasrizit. Jamtelobis tvalsazrisit, ძალიან ბევრს ფიქრობთ. Ძალიან ბევრს ფიქრობთ და ფიქრობთ რაზე იცით, რომ თავის დაღწევაზე, ამ ყველაფერზე და არ გიფიქრიათ, რომ ეს რაც არის თქვენი ჯანმრთელობის პრობლემა, რომ ეს თქვენ თვითონ ვე გამოიმუშავეთ, აი ეს პრობლემა ჯანმრთელობის. Ეს არის ემოციური პრობლემა, ნერვული პრობლემა და საერთოდ ყველანაირი დაავადება. Nu ai 100% din Roma vihot, odhmuzat hutmete procenti. Da, va debisa, iba deba Adamianis azrovnebași. Ramdenat jamteli Adamiani, imdenat jamtelia fizicuratac. Ramdenat avant opori azrebi mozdismas, imdenat da sust ebulia misi imunitete. Amitom halfno a controlet tkeni pikrebi. A controlet. Da, udarați tkens pikreps, da, i-a haut, i-a haut, tkens haut, rom modis, dineba, eseti, uarcopiti pikrebis, da, upiris piret, argi pikrebi, esmit, ai da, ușat, arsul și alta, sudi, gagi, ketebiat, ho, imtu și da, hvedret, argi, rom, ai magetat, mecem tau spatiop, a mes, iscemi codva, iscemi dana șaul, iscemi stari nabiji, ugh, gamo viscite, mohta, ai es, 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 es. Ai amiti gamovisghide, mechem tavs patiob da vushob tsarsulshi. Ai ese esa ubrat tkens tavs. Nu misent sashualebas rom uarqopitma fikrebma mogitsamlot jamteloba, mogitsamlot ganqoba da asis shemdeg. A kontrolet fikrebi da sheinarchunebt jamtelobas. Rats avaria ara shurizebas, ara bogmas da ara pativmoqvarobas utkhrat qelam ara. Ai am sam tvisebas, ara bogmas, ara shurizebas, ara pativmoqvarobas. Ara datsinvas da ase shemdeg. Imtoro chven maits qelani tanabar tanabari vart qelani qtis tsinashe, kho? Maits qelani. Qelas mogvekitkheba zalen ise tanabrat. Samqaros samqarudan. Ხო, აი აქ ჩანს კომპრომისი. Კომპრომისზე უნდა წახვიდეთ და ეს დაგამშვიდებთ. Თუ ვინმე არის განაწყენებული თქვენგან, მიდით და გულწრფელად უთხარით ბოდიში. Ან რაღაცა პატივისცემა, ან რაღაც ქველმოქმედება გამოიჩინეთ მისგან, პატივი ეცით, გესმით და ეს უკვე მობოდიშება. Ის მიხვდება, რომ თქვენ თქვენ ბოდიში ხდით მის მიმართ, თუ ეს დაუშვათ პირადად ბოდიშის მოხდა გიჭირთ. Pati viețit, da, ismi hudeba. Tundat tkvas, tundat tkvas rom, ai mihuda, tau izda nașaul, ramuhda, ramuhda amiti, tkven holot amahul de bit mistualși, da, isic, tkven misabadzi gahde bit mistuis. Isic, asemoi, ceva scuismi mart, imtul aravin arvart, tkven udanașaul,
ყველა, ნუ რაღაცნაირად წოდვილი შვილები ვართ, ასე ვთქვათ, ამ ქვეყნისა. Კარგით, აბა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვნახოთ. Წრიული ტარო რას გვეუბნება? Წრიული ტარო რას გვეუბნება? Რას გვეუბნება წრიული ტარო ჯანმრთელობასთან დაკავშირებით იანვრის თვეში? Წყალქვეშა დინებები არის. Წყალქვეშა დინებები არის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Კი ბატონო, არის. Ეს თქვენ ციცით რომ არის. Აბა ვნახოთ ჯანმრთელობის თემა გავაგრძელოთ. О, როგორი ფიქრები გაქვთ, ნახეთ, როგორ ვიქნები, ასე ვიქნები თუ ისე ვიქნები? Კარგად იქნებით. Თქვენს თავს უთხარით რომ კარგად ვიქნები. Და რომ ყველაფერი ჩაივლის, რომ ეს დღეებიც ჩაივლის, რომ კარგად ვიქნები. Უთხარით თქვენს თავს ძალიან ხშირად, რომ მე ვარ ძლიერი, რომ მე მაქვს ძლიერი იმუნიტეტი, რომ ჩემზე ზრუნავს სამყარო, ჩემს ჯანმრთელობაზე ზრუნავს სამყარო. Მე ვარ ძლიერი. Მე ვარ კარგად. Ჩემი იმუნიტეტი არის ძლიერი. Მე ვუყვარვარ სამყაროს. Აი ეს, განსაკუთრებით ეს ფრაზა გამეორეთ ხშირად. Მე ვუყვარვარ სამყაროს და მე მიყვარს სამყარო. მე ვუყვარვარ უფალს და მე მიყვარს უფალი. გესმით? აი რაღაც აი ესეთი სიტყვები წარმოთქვით. Თავარია რომ ეს იყოს მიმართული ეს სიტყვები სამყაროს მიმართ, კოსმოსის მიმართ, გესმით? ესაუბრეთ კოსმოსს, ესაუბრეთ სამყაროს. აა ის ჩვენ გვხედავს ყოველ ნაბიჯზე, რა ნაბიჯს ვდგავთ, რა ვფიქრობთ, ის ჩვენს ფიქრებს გრძნობს, იმიტომ რომ ჩვენშია ეს უზარმაზარი სამყარო, ჩვენშია. Კარგით, აბა ვნახოთ თქვენი გამოჯანმრთელება. თქვენი გამოჯანმრთელება, თქვენ მართლაც საჭიროებთ გამოჯანმრთელებას, ნახეთ. აი აქ არის, ესე იგი, ორი წყალი უჭირავს, ორი წყლის დოქი უჭირავს, ხო? სიცოცხლის და მომაკვდინებელი წყალი, ხო, აი ამ ადამიანს. თქვენი გამოჯანმრთელება დგას დღის წესრიგში. Და ეს არის მომავლიდან მოდის. ჩემთან ჩანს მარჯვენა მხარეს. მომავლიდან მოდის თქვენი გამოჯანმრთელება. აი ესე წამოვა, წამოვა, წამოვა და მოგიახლოვდებათ. თქვენი სურვილის ასრულება აქ ჩანს დიდი ვარსკვლავი. ენერგეტიკული არხები. შვიდი ენერგეტიკული არხი ჩანს აქ. გაჯანსაღებული, გაჯანმრთელებული და თქვენი ბიოველი გაძლიერებული. აი ასეთი. ასეთი ინფორმაცია ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Შემდეგ რა დაგვრჩა? დაგვრჩა იანვრისთვის ჩანაფიქრი. ნახოთ. იანვრისთვის ჩანაფიქრი, როგორ ხედავს იანვრის თვეს, თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. რამდენი ხანი მოგითვენიათ და დაგიფასდებათ ეს. დაგიფასდებათ, იმდენად დიდი სიხარული ჩანს. იმდენად დიდი სიხარული ჩანს, რომ აი არ ვიცი. Და აქვე გეტყვით, რომ გაწონა სწორდით. ეხლავე, ეხლავე მოემზადეთ ამისთვის. გაწონა სწორდით, იმიტომ რომ ამხელადით სიხარულს დაშირდება ძალიან გონიერი მიღება. ძალიან. სამყაროს უთხარით მადლობა. ამხელა საჩუქრისთვის, ამხელა მადლისთვის, რომ ეს არის თქვენი, ნახეთ. შეხედეთ. და ისიც კი ჩანს, რომ აი თქვენ ჩემს დარიგებას რომ მიიღებთ, ნახეთ, ძალიან ბრძნულად მიიღებთ აი ამ დიდ საჩუქარს ხვთვისგან. ძალიან გაწონასწორებული, ძალიან დაბრძენებული. Da, არ გინდათ, არ ილაპარაკოთ ბევრი ამაზე, რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა დიდი წარმატება მიიღოთ. ლატარიაში მილიონიც რომ მოიგოთ, არ ილაპარაკოთ ამაზე, მიიღეთ ჩუმად, ჩუმად, ეს თქვენია. თქვენ წარმოიდგინეთ, არც ისეთი მსუბუქი არ არის, დაუშვათ, ისე მაგალითისთვის ვამბობ, მილიონის მოგება, თქვენ რომ ფიქრობთ, რომ დიდი ბედნიერება, სულაც არა. ეს არის დიდი სიმძიმე, იმიტომ რომ ადამიანს ტეხავს. გესმით? აი ამ ხელა სიხარული იბნევი. შოკია. შოკია, ასე რომ თქვენ ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან ისეთი ის არის. პირველ რიგში უნდა ვისწავლოთ ჩვენ და უნდა შევემზადოთ ჯერ რამდენად ვართ მზად ჩვენ ამ ხელა მოგებისთვის, ხო? შეიძლება შეარყიოს მთელი თქვენი სხეული და თქვენი მენტალური მდგომარეობა. ეს ისეთი რამეა. ბევრი ვერ უძლებს.
მე იმიტომ მიგვირს რომ ჩვენი ოლიგარქი როგორი თავმდაბალია, როგორ ასე ვთქვათ გაწონასწორებულია. მიგვირს და მე ვფიქრობ რომ მას აქვს ეს ცოდნა. Აქვს ეს ცოდნა ვიღაცისგან, რაღაც აი აღმოსავლური რაღაცა ესეთი ცოდნა აქვს, ეზოთერული ცოდნა, რომ გაწონასწორდეს, გაწონასწორდეს. Არის კიდევ ცუგენბერგი, ავიღოთ Facebook-ის დამფუძნებელი. Უზარმაზარი ქონების პატრონია ხო, მაგრამ კაცი დადის ლობანცებით ქუჩაში. Და ვერ იტყვი რომ ეს არის მილიარდერი. Ვერ იტყვი. Აი ასეთი თავდაბლები უნდა ავიღოთ ჩვენ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ხვალ ძალიან დიდი ქონების და დიდი ფინანსების პატრონი გახდეთ. Უნდა შეინარჩუნოთ პირველ რიგში პიროვნული აი დონე. Არ უნდა დაკარგოთ საკუთარი სახე. Არავითარ შემთხვევაში. Უნდა იცოდეთ, რომ ფული ეს არის დემონი. Და თქვენ არ უნდა გადაგძალოთ აი ამ დემონმა. Არაფერმა არ უნდა გმართოთ, თქვენ უნდა იყოთ თქვენ სიმაღლეზე. Დიდი ფულის ქონა ეს არ არის დიდი ბედნიერება. Შეიძლება მოიწესრიგოთ ცხოვრება, კი ბატონო, ვინც ვიწროთ არის იყიდის ბინას, ისა ესა, მაგრამ მერე რა უნდა უკრათ ამას, ამას ყველაფერს, ხო? ამიტომ მინიმალური ჯობია ისევ, მინიმალური აუცილებელი, რაც არის ადამიანისთვის საჭირო, ის შეიძინოთ და მორჩა. დანარჩენი ქველმოქმედებაში გაუშვათ. ქველმოქმედება, რაც ამდიდრებს ადამიანის სულს. ძალიან გამიგრძელდა, ჩემო კარგებო, იცით რა არის, მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ გრძნობ რომ მისმენთ. ძალიან ბევრი ხართ თქვენ. ძალიან ბევრი ხართ და ძალიან მიხარია რომ ბევრი ხართ. Და მიხარია რომ მე ამხელა აუდიტორია მყავს. ისვისაც დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ ყველას. უღრმესი მადლობა თქვენ ყველას. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ. თითოეულ თქვენ ლაიქს, თითოეულ თქვენ მოწონებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ რიგში თქვენთვის. რომ აი როცა კარგი ინფორმაცია მოდის ხომ, აი ამ ინფორმაციამ რომ იმუშაოს უმაღლეს დონეზე და ბოლომდე და ისე როგორც აი თქვენ გჭირდებათ. ამ თითოეულ ლაიქს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს. თქვენს თითოეულ ლაიქს და მოწონებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და როგორც წამახალისებელი, რომ ყოველდღიურად ასეთნაირად გავშალო ხოლმე თქვენთვის სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა საკითხებზე ტარო. ხან ერთი, ხან მეორე, ხან მესამე და ასე შემდეგ და ვისაუბრო თქვენთან. Და რა თქმა უნდა, YouTube-ისთვის არის აუცილებელი და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ეს ხომ ჩვენი არხია და თქვენზეა დამოკიდებული ისევ, რამდენად წინწავალთ ჩვენ და რამდენად განვითარდებით. აი ამისი თქმა მინდოდა, რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელიც მოგეხერხებათ. ტაროს გაშლა მოხდება ონლაინში. რომელიმე აპლიკაციით, ვიდეოზე არის საშუალებით, ეს არის ძალიან მოსახერხებელი, ძალიან გამარტივებული, არც მისვლა საჭირო, არც მოსვლა საჭირო. ჩვენ ხედავთ ერთმანეთს, თუ გნებავთ, თქვენ საერთოდ ნუ გამოჩნდებით, გამორთავთ თქვენს ვიდეო თვალს და მე დამინახავთ. არკანებს დაინახავთ. შეკითხების დროს მიიღებთ მონაწილეობას, თქვენ იქნებით შემკითხველი და ასე შემდეგ. მოკლედ ასე ჩემო კარგებო, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და წარმატებული იანვრის თვე ყოფილიყოს. Და როგორი იანვრის თვეც იქნება, ეცადეთ რომ იყოს წარმატებული და აი ესე გაგეგზელებინოთ შემდეგ აი ასე წარმატებულად და ასე ბედნიერად მთელი წელი. მომავალ შეხვედრამდე, ღვთისმფარველობა თქვენი.